საბარავდო დანგარიშები დაუყადაღეს ქართული ოცნების პროექტ კარდაკარის მონაწილეებსაც. ამ ინფორმაციას სააგენტო გურია ნიუსი ავრცელებს. პროგრამის მონაწილეებს, რომლებიც ამომრჩეველთა სიის დაზუსტების ალტერნატიულ პროგრამაში იყვნენ ჩართულები, საქართველოს ბანკში სახელფასო ანგარიშები დღეს დაყადაღებული დახვდათ. სააგენტო კონკრეტულ გვარებსაც ასახელებს, რომლებმაც დღეს დაყადაღების გამო სესხის დაფარვაც კი ვერ მოახერხეს. მათ შორის არიან რომან ბიწაძე, შოთა ფირცხალაიშვილი, სოსო ბოლქვაძე, ელგუჯა ჩხაიძე, ლილი ებრალიძე და ქართული ოცნების ლანჩხუთის ოფისის სხვა წევრები. დაზარალებულები ანგარიშების დაყადაღებას პოლიტიკური მოტივით ხსნიან და ხვალ ბანკთან საპროტესტო აქციის გამართვას აპირებენ. დაყადაღებული ანგარიშების მფლობელები საელჩოებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების ინფორმირებასაც გეგმავენ.